Radio მიმღებში ახლა წითელი მგლების, ან მეორენაირად ამერიკის მგლების ყმუილი ისმის. Organizacija Veluri Bunebis Gaertianebis წევრები მათ შორიდან აკვირდებიან. Ეს ერთდროულად ლამაზი და სევდისმომგვრელი ხმა, რამაც ჩემ გარშემო არსებული სივრცე შეავსო. Მთელ სხეულში ჟრუანდელმა დამიარა. Ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც დიდი კარნიორები ველურ ბუნებას დაუბრუნდნენ, მას შემდეგ, რაც თითქმის ყველგან მათი სახეობა გადაშენდა. 25 წლის განმავლობაში წითელი მგლის სახეობა ველურ ბუნებაში გადაშენებულად მიიჩნეოდა, თუმცა ასე არ აღმოჩნდა. მათი სახეობის უკანასკნელი წარმომადგენლები აღმოსავლეთ ჩრდილოეთ კაროლინაში იპოვეს. Ახლა ველური ბუნების სააგენტოს წევრები ახალ გეგმაზე მუშაობენ, რომელიც წითელი მგლის სახეობის შენარჩუნებას ემსახურება. ასეთი რამ ადრეც გაკეთდა და კიდევ გავიმეორებთ. Უბრალოდ დიდ დროსა და ძალისხმევას მოითხოვს. Radio ტელემეტრიის საშუალებით ჯო მედისონი წითელი მგლების ადგილმდებარეობას განსაზღვრავს. We can't see him, but based on the radio telemetry. ჩვენ მათ ვერ ვხედავთ, მაგრამ რადიო ტელემეტრიაზე დაყრდნობით იქ 6 წითელი მგელია ჩასაფრებული. Ეს იმას ნიშნავს, რომ მათი ნახევარი პოპულაცია ამ ადგილას არის, რაც ერთი მხრივ ძალიან საინტერესო, მეორე მხრივ კი სევდიანია, რომ ისინი ასე ცოტანი დარჩნენ. თუმცა ველური ბუნების სააგენტოს გეგმა დიდწილად ეყრდნობა კერძო მიწის მესაკუთრეთა თანამშრომლობას, რომ წითელ მგლებს სივრცე გაუზიარონ. Სწორედ ამიტომ ეს პროექტი შედარების ნელა მიმდინარეობს. Იმის გამო, რომ მიწის მესაკუთრეები წითელ მგლებს ფერმებისთვის საფრთხედ მიიჩნევდნენ, ხშირი იყო მათი მკვლელობა, რის გამოც მგლების პოპულაცია მნიშვნელოვნად შემცირდა. თუ ადამიანები წითელი მგლების მიმართ შედარებით ტოლერანტულები არ გახდებიან, მათ კვლავ დახოცავენ. Სწორედ ამიტომ ველური ბუნების სააგენტომ ახალი პროექტი წამოიწყო. სააგენტო მიწის მესაკუთრეებს დააფინანსებს იმისთვის, რომ წითელი მგლების ჰაბიტატის გაუმჯობესებას შეუწყონ ხელი. ამასთან ველური ბუნების სააგენტოს წევრები შეძლებენ მათი მიწები მგლებზე დასაკვირებლად გამოიყენონ. ველური ბუნების სააგენტოში ამბობენ, რომ წითელი მგლის კვლელობა რამდენიმე კვირის წინ დაფიქსირდა. მკვლელის გამოვლენისთვის დაწესდა $15,000 ოდენობის პრიზი. მიუხედავად იმისა, რომ წითელი მგლების სახეობას გადაშენების საფრთხე ემუქრება, ველური ბუნების სააგენტოში ამბობენ, რომ ეს საკითხი იმედის მომცემია.